რა არის შენი ყველაზე დიდი დაუცველობა? ზუსტად არ ვიცი. რა იგულისხმება ამ შეკითხვაში. ვერ გამოვარჩევ რაღაც განსაკუთრებულ დაუცველობას, მაგრამ მქონია და მაქვს ხოლმე იმის განცდა, როცა ხვდები, რომ სინამდვილეში ძალიან პატარა ხარ ამ სამყაროსთვის და მიუხედავად იმისა, რომ გონია, რომ რაღაცებს შეგიძლია რომ გაუმკლავდე და უცებ აღმოაჩენ, რომ არა, ძალიან სუსტი ხარ. მე მგონი უმბერტო ეკოს აქვს ნათქვამი ძალიან კარგად, რომ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და დამამცირებელი ზღვარი, რასაც ქვია სიკვდილი და რა ძლიერიც არ უნდა იყო ადამიანი ცხოვრებაში, მაგ ზღვარის გადაკვეთა ყველა შემთხვევაში მოგიწევს. ხო, მე ძალიან მეშინია სიკვდილის, არ უმალავ ამას. ძალიან ბევრს ვფიქრობ სიკვდილზე და ხვდები, რომ სრულიად საბრალო და დაუცველი ვარ. ზოგადად მეც და ადამიანიც და ძალიან სასაცილოები ვართ ხოლმე ალბათ. ბავშვობაში თვითმფრინავის ხმას რო გავიგებდი ხოლმე სულ ესე ვიყურებული. ხანდახან მე არ ჩანდა, რაც ახლა არ გამოჩნდა. ხან თვითმფრინავი, ხან ჩიტების მაჯობი. ბევრად. ხო, რა კითხვა იყო? კითხვა იყო, რა არის შენი ყველაზე დიდი დაუცველობაო? ალბათ ეგ არის, რომ ვაცნობიერებ, რომ არის რაღაც ზღვარი, რომლის გადაკვეთაც აუცილებლად მომიწევს, ეგ არის სიცოცხლის დასასრული. და მე არ დაუმალავ, რომ მეშინია ამ პროცესის განსაკუთრებით, იმიტომ რომ არ ვიცი როგორია, რამდენად მტკივნეულია, რას გრძნობ, რას განიცდი. და აი მაგაზე ფიქრის დროსაც ვარ ხოლმე ძალიან დაუცველი. მაგრამ ხანდახან მომხნევებს იმის განცდა, რომ არიან ადამიანები, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები, რომლებმაც გადალახეს ეგ ზღვარი და თუ მათ შეძლეს და შეიძლება უნდა, მაგრამ ხო, როგორც არის მოკლედ.